საუკეთესო Android smartphone-ის ხსენებაზე ალბათ ყოველას ავტომატურად Samsung-ი გვახსენდება და გასაგებია რატომაც. ერთგვარ ბენჩმარკებს აწესებენ ხოლმე სხვებისთვის და სხვებიც ცდილობენ, რომ ხსენებად დაეციონ. მაგრამ მეორე მხარეს გვაქვს OnePlus-ი, ბრენდი, რომელსაც ექსპერიმენტების არეშინია და თითქმის ყველა საფასო კატეგორიაში შეუძლია ძალიან მარტივად გაუწიოს სხვებს კონკურენცია. ხო და ეს ახალი OnePlus 11-ია, smartphone-ი, რომელსაც თვლი, რომ OnePlus-ის ისტორიაში ერთ-ერთი წარმატებული ფლაგმანის smartphone-ია. ხო და მოდი სანამ ცხელია, შევადაროთ Galaxy S23-ს და ვნახოთ, რამდენად არის საუკეთესო ამაშიც Samsung-ი და ჯობია თუ არა საერთოდ OnePlus-ი. ანუ ხო, დიაში რაღაც ერთნაირი საფასო კატეგორია და თან ძალიან მსგავსი smartphone-ები არიან. მოგეთ, საინტერესო შედარება უნდა იყოს, ამიტომაც ჩაუჯექით. ესე იგი, დიზაინი, რა თქმა უნდა, ზოგადად გემოვნების საკითხია, მაგრამ მოდი მე მაინც ესე ავხსნათ ამ ორ smartphones. Samsung-მა თუ ძალიან მარტივი და მინიმალისტური დიზაინი აირჩია, ანუ გვაქვს უბრალოდ ესეთი ბრტყელი შუშის სენდვიჩი და ოდნა მომრგვალებული კუთხეები გვაქვს. OnePlus-მა სულ სხვა გზას მიმართა და წინა და უკანა პანელი მორკალული გვაქვს, რომელიც ძალიან ასად გადადის ამ ჩვენ თხელ ჩარჩოში და ერთნაირ ეს აღნიშნავ, რომ კომფორტულობის ამბავში, ანუ თხელში დასაჭერად მე პირადად Samsung-ი უფრო მომწონს, აი ბევრად კაი ერგონომილობა აქვს OnePlus-თან შედარებით. მაგრამ თლიანი დიზაინი OnePlus-ს უნდა მივსე ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ეს კამერის მოდული მაგალითად ძალიან ლამაზია ჩემი აზრით, არც მე პირადად ძალიან მომწონს, იმიტომ რომ რაღაცნაირად დახვეწილი და ელეგანტური ფორმები აქვს თვითონ ამ კამერის მოდულს, თან ძალიან ბევრი დეტალი აქვს თლიანობაში შიგნითაც და არ ვიცი, მომწონს. კი, ისეთივე მინიმალისტური დიზაინი არა აქვს როგორც Samsung-ს, მაგრამ ესე ვიზუალურად OnePlus-ი უფრო მომწონს, მაგრამ ერგონომიულობით Samsung-ი მირჩევნია მე პირადად. ხო და ისე ამ ფერზე არანაირი ანაბეჭდი არ ეთყობა, ალბათ ხვდებით ახლა თქვენს და აქ ესეთი ისტორია გვაქვს, მაგრამ ფერი ულამაზესია, ძალიან ლამაზი მწვანეა. ეკრანებში კიდე ცოტა არ იყოს და რაღაც საინტერესო ხდება, იმიტომ რომ Samsung-ი რაც არ უნდა იყოს ამ ინდუსტრიაში ლიდერია და ისეთ ლამაზ პანელებს აკეთებს ხოლმე ზოგადად, რომ თვალსაც ვერ მოწყიტავ. თუმცა OnePlus-ის ეკრანები მე პირადად ყოველთვის მომწონდა და მარტო არა, ვისაც ეგრეგონია, იმიტომ რომ რაღაც მომენტში ნაკლებად სატურირებული როა Samsung-თან შედარებით, სულ უფრო მომწონს. და ამ შემთხვევაში OnePlus-მა რახან ფლაგმანია, მოდი ბარემ ბოლომდე ფლაგმანი იყოსო და შეგვიძლია ჩაგვისვა 6.7 ინჩიანი AMOLED პანელი, რომელსაც Quad HD გაფართოება აქვს, რა თქმა უნდა, LTPO პანელია და 1-დან 120 Hz-ამდე გვითამაშებს სიხშირეს და 1300 ნიტამდე აღწევს მისი განათება. პრინციპში 1300 ნიტია ერთადერთი მისი პრობლემა. ანუ ზეზე როცა გავდივართ, რაღაცნაირად რთული ხდება, რა თქმა უნდა, რაღაცების გარჩევა, თუმცა სხვა შემთხვევაში ულამაზესი პანელია. Samsung-მა კიდე ჩაგვისვა, რა თქმა უნდა, AMOLED-ი, რა თქმა უნდა, 6.6 ინჩიანი AMOLED-ია, Full HD გაფართოება აქვს უბრალოდ და ეს 48-დან 120 Hz-ამდე გვითამაშებს ამ განახლების სიხშირეს. და ხო, თავარი ის არის, რომ 1750 ნიტამდე აღწევს მისი განათება და აი ულამაზესია. გარეთაც ყველაფერი ჩანს, ზეზეც ყველაფერი ჩანს და სწორედ ამით იგებს ჩემი აზრით Samsung-ის პანელი. ესე ამ ორ smartphone-ში რო შევხედოთ ეკრანებს. ზოგადად ფერების ამბავში ორივე ძალიან მომწონს, მშვენიერი ხედვის კუთხეები აქვს ორივეს. მე მგონი თქვენც ხედავთ. რა ვიცი, ულამაზესი პანელებია, რა თქმა უნდა. მორკალული რო არის ეს ცოტა ნაკლებად მომწონს, მაგრამ მაინც კაია. არ ვიცი ვის მეცე უფრო cool-ა, მაგრამ ის რო ის ფაქტი რომ დამაკლდა უბრალოდ განათება გარეთ, მაინც მე მგონი ამან ითამაშა და Samsung-ი მირჩენია. ხო, ისე Quad HD და Full HD რო ავიღოთ, ხო, ესე ყოველდღიურობაში მაინც და მაინც ხვალბას ვერ ამჩნევ რეალურად და თითქმის იგივე გამოდის. ამიტომაც ეგ მე მგონი გადამწყვეტი ნამდვილად არ არის. ოპერაციულ სისტემებზე კიდე მაინც და მაინც დღეს არ გავჩერდები და უბრალოდ ვიტყვი, რომ რამდენად არ უნდა მიყვარდეს OnePlus-ის smartphone-ები, აი ის საყვარელი ოპერაციული სისტემა, რაც ადრე იყო, სამწუხაროდ შეჯერებით ვერ არის. ამიტომაც Samsung-ი მირჩენია. და ბარემ უცებ წარმადობაზეც გადავალ და აქაც რამდენიმე წელია ერთსა და იმავეს ვიმეორებ, რომ ზოგადად ფლაგმან smartphone-ებზე ცოტა არ იყოს და სისულელეა წარმადობას რო ვადარებთ, ან უბრალოდ წარმადობაზე ვლაპარაკობთ. რა თქმა უნდა, ორივე მუშაობს Snapdragon 8 Gen 2-ზე და ორივე უსწრაფესი smartphone-ია ყველგან, სადაც არ უნდა შევიდეთ და რაც არ უნდა გავაკეთოთ, მოკლედ. UFS 4.0 მიხსირება აქვს თან ორივეს, უსწრაფესი და ერთადერთი ბენჩმარკებში გვაქვს სხვაობა, ანუ ქულებში ცოტა უფრო მეტ გულას აგროვებს Samsung-ი, ისიც იმიტომ, რომ ორბიტზე აქვს ცოტათი მეტი სიხშირე. ამასთან შედარებით, ანუ OnePlus-თან შედარებით, თორე სხვა შემთხვევაში სტაბილური smartphone-ია, რა თქმა უნდა, ორივე ყოველდღიურობაში იდეალურად მუშაობს ორივე, არც ლაგავს, სანც არაფერი და თამაშებზეც რა თქმა უნდა იდეალურად არის ოპტიმიზირებული, ამიტომაც ყველა ფერსაც გაკაჩავს, ინერტი კიდ მეორე და სტაბილური ფრეიმები გვაქვს, აგერ throttling test-ებიცაც გაინტერესებთ, ესეც ესეთი შედეგები გვაქვს. მოკლედ ყველაფერი სტაბილურია. და მოდი ბარემ ელემენტსაც მიობავ აქვე, იმიტომ რომ როგორც გვეთავაზმოდით, Snapdragon 8 Gen 2 საკმაოდ ენერგოეფექტური ჩიპსეტია და რა ხდება აქ? გვაქვს 4700 mAh Samsung-ში, გვაქვს ასევე სწრაფი დამუხტვა 48 ვატიანი და 15 ვატი ტიტენება უკაბელოდ. OnePlus-ზე გვაქვს 5000 mAh
საათიანი ელემენტი და 80 ვატით იმუხტება სწრაფად. ხო, უკაბელო დამოხტვა აქ არ გვაქვს. და რა თქმა უნდა, ორივე ერთდღიანი smartphone-ი გამოგდის საშუალოდ 8 საათიანი screen time-ით, რაც მე მგონი ძალიან მაგარი შედეგია. ყოველ შემთხვევაში, ვისაც არ ყოფნით, სწრაფი დამოხტვა ძალიან კაი რამეა. ასე, ამიტომაც გავირბინეთ უცებ წარმატება და ახლა გადავინაცვლოთ თვითონ კამერებს, იმიტომ აქ საკმაოდ საინტერესო რაღაცები ხდება. ანუ უგანა პანელზე კარგად რო დავაკვირდეთ, დავინახავთ, რომ სამ-სამი მოდული გვაქვს ორივე smartphone-ზე. სამივე პრინციპში ერთნაირი ლინზაა ორივე smartphone-ში, ანუ გვაქვს wide, გვაქვს ultra wide და გვაქვს telephoto. და მთავარი ის არის, რომ სტანდარტული ლინზა გვაქვს ორივეზე 50-50 მეგაპიქსელიანი და რაც ვაკვირდები ფოტოებს და ვაკვირდები ძირითადად ტელეფონიდან, იმიტომ რომ რა ვიცი, მაინც ესე შევეჩვენეთ შედარებას და ხალხის უმეტესობა მაინც ესე უყურებს ხოლმე ფოტოებს. ხო და აქედან ვადარებ და ხვდები, რომ აშკარად 17-ად ბევრი სატურაცია აქვს მიცემული Samsung-ს. OnePlus-თან შედარებით, მაგრამ ისე რომ დავაკვირდეთ. მონიტორზე რასაც დავაკვირდი, აქ აშკარად გამოჩნდა ის, რაც უყურს ხოლმე OnePlus, ანუ 17-ად ბევრი HDR-ს იყენებს ხოლმე ფოტოებზე. თუმცა აი რაც თქვი წეღან, რომ ეკრანიდან რასაც ვადარებ, იქიდან ჩანს, რომ OnePlus-ი ცოტა უფრო ნაკლებ კონტრასტს იყენებს და Samsung-ი უფრო მეტ კონტრასტს, აი ეგ ზუსტად იგივე ნერეთ არის, ანუ 17-ად ბევრი კონტრასტი აქვს ჩემი აზრით მისემული Samsung-ის ფოტოებს. რაც რაღაც მომენტებში კი უხდება, მაგრამ ძირითადად მე პირადად არ მომწონს. Zoom-ის შემთხვევაში, ნუ ძირითადად 17-ად ბევრი პროცესინგი აქვს გაკეთებული OnePlus და მთლიანობაში ფოტოები რო ავიღოთ ორივეზე მომეწონა, უბრალოდ თეთრის ბალანსის არევა უყარს ორივეს, ანუ ხან ერთი აციებს, ხან მეორე ფოტოებს და არ ვიცი რატო ხდებოდა ესე, თუმცა მაინც იმას ვიტყვი საბოლოო ჯამში, რომ ერთი ზამუშავება და მეორის დამუშავება რა ვიცი, ზოგს ერთი მოსწონს, ზოგს მეორე მოსწონს, ამიტომაც ორივე პრინციპში, რა თქმა უნდა, მაღალ დონეზეა, ორივე ძალიან მაგარი დეტალიზაცია აქვს და მთლიანობაში ძალიან მაგარი ხარისხი აქვს, რა თქმა უნდა. უბრალოდ ცოტა დამუშავებაშია სხვაობა და ცოტა ისე ვის რომელი მოსწონს. მე მაინც სულ ცოტათი OnePlus-ს მივიხედე. და საბოლოო ჯამში ორივე smartphone-დან ცალ-ცალკეც მქონია შეხება ერთადაც და ესეთ რამეს ვიტყვი, რომ მაინც რაც არ უნდა იყოს ამ შემთხვევაში OnePlus-ი უფრო მომწონს ვიზუალურად და მე მგონი ეგ იყო უფრო გადამწყვეტი ჩემ შემთხვევაში. ბევრად ლამაზი მგონია, ბევრად დახვეწილია. მშვენიერი ეკრანი აქვს იმის მიუხედავად, რომ სულ რაღაც 1300 ნიტი აქვს. მაინც საკმარისია ჩემთვის. ულამაზესი ეკრანი აქვს, ცოტათი მაინც მიჩვენია ამის ეკრანს და რა ვიცი, უფრო სწრაფადაც იტანება რამე რო იყოს 80 ვატი, მაინც 80 ვატია. კაი, სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ორივე მშვენიერი smartphone-ია და თქვენ დაწერეთ ახლა თქვენ რომელი გიჩვენიათ აქედან. S23 Plus-ი თუ OnePlus 11. მე დაგემშვიდობებით და ჩვენ რა თქმა უნდა შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის. დავა. მე წავალ შემდეგ ვიდეოში.